მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე. თამარ ჩიხვლაძე გაგაცნობთ ახალ ამბებს. მარიხუანის მოხმარების ლეგალიზაციის საკითხზე გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლომ დღეს გამოაცხადა. პირველი თუ ხუთი ნომერი, რა ნომრით იბრძოლებს გრიგოლ ვაშაძე არჩევნებში, უთანხმოება ოპოზიციურ გაერთიანებაში. მარიხუანის მოხმარება სრულად ლეგალური გახდა. კანაფის მოწევისთვის ყველა სანქცია მოხსნილია, რაც იმას ნიშნავს, რომ ამისთვის არამც თუ აღარ დაგიჭერენ, აღარც კი დაგაჯარიმებენ. საკონსტიტუციო სასამართლომ ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო და გირჩის წევრების სარჩელი დააკმაყოფილა. თუმცა კანონში არის გამონაკლისებიც და ამ დეტალებს ჩვენ ახლა ნანუკა ქაჯაიასგან მოვისმენთ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ნანუკა, კიდევ რა წერია გადაწყვეტილებაში? ისტორიული გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოს პირველი კოლეგიის 4 მოსამართლემ ზუსტად 4 საათსა და 20 წუთზე გამოაცხადა და გირჩის სარჩელი სრულად დააკმაყოფილა. დღეიდან მარიხუანას მოხმარებისათვის ყველანაირი ადმინისტრაციული ჯარიმა გაუქმდა, რაც იმას ნიშნავს, რომ მოხმარებელები კანაფის მოწევისათვის აღარ დაჯარიმდებიან. შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი გადაწყვეტილება არის ისტორიული, თუმცა არის გამონაკლისი შემთხვევებით, სადაც მომხმარებლებს მაინც მოუწევთ ჯარიმის გადახდა. ეს არის საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები და ასევე სასწავლო დაწესებულებები. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ისტორიული გადაწყვეტილების პირდაპირ ეთერში თუ რასაც ხადებენ მოსამართლეები ამ განაჩენთან დაკავშირებით. დაკმაყოფილდეს კონსტიტუციური სარჩელი 1282 საქართველოს მოქალაქეების ზურაბ ჯაფარიძე და ვახტანგ მეგრელიშვილი საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ და არაკონსტიტუციურად იქნეს ცნობილი საქართველოს კონსტიტუციის მე-16 მოხდარ მიმართებით საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 45 მოხლის პირველი ნაწილის სიტყვების ან და ექიმის დანიშნულების გარეშე მოხმარება ის ნორმატიული შინაარსი, რომელიც ამ გადაწყვეტილების სამოტივაციო ნაწილის 35 მოხში მითითებული გარემოებების არარსებობისას ითვალისწინებს პასუხისმგებლობას ნარკოტიკული საშუალებების, ფსიქოტროპული ნივთიერებების, პრეკურსორებისა და ნარკოლოგიური დახმარების შესახებ საქართველოს კანონის მეორე დანართის 92 ჰორიზონტალურ გრაფაში განსაზღვრული ნარკოტიკული საშუალება მარიხუანის მოხმარებისათვის. არაკონსტიტუციური ნორმა ძალადაკარგულად იქნეს ცნობილი ამ გადაწყვეტილების საკონსტიტუციო სასამართლოს ვებგვერდზე გამოქვეყნების მომენტიდან. საკონსტიტუციო სასამართლომ ასევე გადაწყვეტილებაში აღნიშნა, რომ ისეთ შემთხვევებში, როდესაც ნარკოტიკული საშუალება მარიხუანის მოხმარებამ შესაძლოა ზიანი მიაყენოს კონკრეტული მოხმარების ფაქტის მიღმა მესამე პირებს და მაგალითად ისეთ შემთხვევებში, როდესაც ნარკოტიკული საშუალება მარიხუანის მოხმარება შესაძლოა ადგილი ჰქონდეს საგანმანათლებლო, სააღზრდელო, სატრანსპორტო საშუალებებში, სადაც მესამე პირის მიმართ მიყენების ზიანი არის მაღალი, ასეთ შემთხვევებში გამართლებულია ნარკოტიკული საშუალება მარიხუანის მიმართ აკრძალვის დაწესება და აღნიშნული ქმედება შეესაბამება საქართველოს კონსტიტუციას. სარჩელის ავტორები გადაწყვეტილებით კმაყოფილები არიან, ისინი ამბობენ, რომ დღეიდან ჩვენს ქვეყანაში მარიხუანას მოხმარება არის ლეგალიზებული, საკონსტიტუციო სასამართლოს გირჩი მადლობას უხდის. ჩვენ ყველა ვიცხოვრებთ დღეიდან უფრო თავისუფალ ქვეყანაში, ვიდრე აქამდე ცხოვრობდით. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც ეხება კონკრეტულად მარიხუანას მოხმარებას და მის ადმინისტრაციულ სასჯელს, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით გაუქმდა, რაც ნიშნავს, რომ საქართველო არა მხოლოდ რეგიონში, არამედ პოსტსაბჭოთა სივრცეში არის პირველი ქვეყანა, სადაც მარიხუანას მოხმარება არის სრულად ლეგალური. ანუ ადამიანებს ამ ქვეყანაში მარიხუანას მოხმარების გამო ვეღარ დაჟიან, ვეღარ ჯიდეს სისხლისამე და ვეღარ დაჟიან, ვეღარც ადმინისტრაციულად. საკონსტიტუციო სასამართლოს მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო, მან გაიზიარა იგივე არგუმენტები, რომელიც მას ჰქონდა მოყვანილი გივიშანიძის საქმესთან დაკავშირებით. საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი შეიტანა გირჩმა, კონკრეტულად ზურაბ ჯაფარიძემ და ვახტანგ მეგრელიშვილმა. არსებითი განხილვა საქმეზე დასრულდა მაისში და ცოტა ხნის წინ გამოაცხადა საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც მარიხუანას მოწევა ადმინისტრაციული ჯარიმით აღარ დაისჯება. ნანუკა ქაჯაიამ გაგვაცნო საკონსტიტუციო სასამართლოს ისტორიული გადაწყვეტილების დეტალები, მარიხუანას მოხმარება ლეგალიზებულია. პოლიტიკური თემები. დავით ჭიჭინაძე ქართულ ოცნებას სასამართლოში პრეცედენტულ საქმეს პირდება. დეპუტატი პარტიიდან გარიცხვის გადაწყვეტილების გასაჩივრებას აპირებს. ჭიჭინაძე იურისტებთან კონსულტაციას გადის და სავარაუდოდ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავს, რადგან მიიჩნევს, რომ მისი კონსტიტუციური უფლება დაირღვა მაშინ, როცა ქართული ოცნება გაუფრთხილებლად დაატოვებინეს. პარტიული მანდატის გარეშე დარჩენილი ჭიჭინაძე კვლავ მიიჩნევს, რომ განსხვავებული აზრისთვის დაისაჯა.
ჩემი როგორც მოქალაქის პირველ რიგში უფლება დაირღვა ჩემთან შეუთანხმებლად, ჩემთან გასაუბრების გარეშე მოხდა იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელიც მე ვფიქრობ ადამიანს სამსახურიდან ზრუნავთავისუფლება იბარებენ, ეუბნებიან თქვენ განთავისუფლებული ხართ, უხსნიან მიზეზს, აწერენ ხელს განცხადებას და მე იმ ადამიანს შესაბამისად აქ კიდე უფლება გაასაჩივროს ეს სასამართლოში. ხო და ბევრი ჩვენ ვიცით ეს შემთხვევა, რომ ადამიანებმა თავი აღიდგინეს. მე ყოველდღე ვღებულობ ზარებს ათობით ადამიანისგან, რომელიც თავს ესევე მათ გამო თulis შეურაცხყოფილად. დღეს კასპის ორგანიზაციამ და ამერიკა 60 ადამიანია, რომელიც აი ისევე შეურაცხყოფილად თulis თავს, როგორც სხვა ადამიანები და რა ვიცი, ალბათ ჩვენ მომავალში გავხსნით გვერდს, სადაც ქართული ოცნება 2012-ის შემდეგ შეურაცხყოფილი აი ამ ადამიანების მოსვლით ქართულ ოცნებაში, ვინც არიან ის ადამიანები დარეგისტრირებენ, მაგის საშუალება თქვენ გექნებათ. რამდენი 1000 იქნება თქვენთან დათვალეთ მე. აი, ვისგან არის ეს ხალხი შეურაცხყოფილი? თქვენი კოლექტიური ზარდიაშვილებისგან. დეპუტატს უკვე უპასუხეს ყოფილმა თანაგუნდელებმა. აპირებენ თუ არა ოცნებაში ყოფილ პოლიტიკურ თანამებრძოლთან სამართლებრივ ბრძოლას, ამას სოფო ბერიძე გვეტყვის პირდაპირ ეთერში. სოფო, რა იქნება დეპუტატების შემხვედრი ნაბიჯი ჭიჭინაძის მისამართით? შემხვედრი ნაბიჯი მათი მხრიდან არის შეკითხვები დავით ჭიჭინაძის მისამართით. მაგალითად, ერთ-ერთი გიავოლსკია, რომელიც გახლავთ ხელმომწერი, სწორედ დავით ჭიჭინაძის პარტიიდან გარიცხვის თაობაზე ერთ-ერთი 5 წევრს შორის. გიავოლსკის აინტერესებს, რატომ იბრძვის დავით ჭიჭინაძე სწორედ ასეთ პირობებში კვლავ საპარლამენტო უმრავლესობაში დარჩეს, მაშინ როდესაც არ მოსწონს სწორედ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები. ამ ფონზე გიავოლსკი საუბრობს იმის თაობაზეც, რომ სიცრუეა დავით ჭიჭინაძის განცხადება იმის თაობაზე, რომ არ მომხდარა მისი ინფორმირება იმის თაობაზე, რომ ის არ იქცეოდა პოლიტიკურად სწორად საკუთარ თანაგუნდელებთან მიმართებაში, რადგან ვოლსკი იხსენებს, რომ უმრავლესობის ლიდერი რამდენჯერმე ესაუბრა დეპუტატ ჭიჭინაძეს. ამ ფონზე გიავოლსკი ამბობს იმასაც, რომ დავით ჭიჭინაძის არჩევანია, თუ კი სურს ის წავიდეს სასამართლოში სწორედ ამ საკითხზე სადაოდ. მის დამოკიდებულებას ვერ ვიგებ. თუ არ უნდა გუნდში და მაინც ცდილობს ამ გუნდში იყოს, რისთვის რომ გუნდსხელი შეუშალოს, დისკრედიტაცია გაუწიოს და ეგ არის სწორედ მიზეზი იმისა, რისთვისაც გაერიცხა. და რაღაც აბსურდული მდგომარეობის შექმნა ნამდვილად მას ღირსებას არ მატებს. მე ლოგიკას ვერ ვხედავ საერთოდ იმ ადამიანის გუნდში ყოფნის უმრავლესობაში, რომელიც ამ უმრავლესობას ებრძვის რა ფაქტიურად და იმ დებულებას არღვევს, რომელიც გააჩნია უმრავლესობას. მივესალმები ნებისმიერ ფორმას, რომელიც გუნდის შიგნით დემოკრატიულ პროცედურების დაცვით მოხდება, მივესალმები თუ კი მოხდება შიგნით მოძებნა რესურსის, რომ ყველას ეს საკითხზე ვიმსჯელოთ და გადავწყვიტოთ ისე, როგორც იქნება სამართალი. უმრავლესობიდან გარიცხვის თემა დგას დღეს წესრიგში. არა, მე არ მომისმენია ეს საკითხი. მის გამონათქვამებს მე ფორმებს არ ვეთანხმები. რაზე არის საუბარი? რაც არ უნდა ვიძახო, რომ ეს არის კოლექტიური, რაც არ უნდა ვიძახოთ, რომ ეს არის რაღაცა პოლიტიკური გამონათქვამი, ჩემთვის პირადად არასასიამოვნო იქნებოდა რაღაცა ჩემი ვიმესთვის და არ ვქეთ კოლექტიურ ზოიძე, იმიტომ რომ ეხა არ არის ხო სასიამოვნო დამთავრდა ეხა გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ დათოს საქციელს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ ვაფასებ, ეს არის ამორჩევლის შესაძლებელი და ბატონ დავით იძახის რომ მე ჩემ ამორჩევლის დაკვეთას ვასრულებ. უმრავლესობის ლიდერების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ პარტიიდან გარიცხვის შემდეგ უკვე საშემოდგომო სესიაზე დეპუტატ დავით ჭიჭინაძის საპარლამენტო უმრავლესობიდან გარიცხვა დადგეს დღის წესრიგში. მანამდე კი დავით ჭიჭინაძე საკუთარ კოლეგებს პირდება, რომ საკუთარ უფლებებს, კონსტიტუციურ უფლებებს სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოში დაიცავს. როგორ განვითარდება მოვლენები უკვე პარტიის მიღმა, ეს სწორედ სექტემბერში გახდება ცნობილი, რადგან დავით ჭიჭინაძე ამ დროს იტოვებს იმისთვის, რომ საკუთარ იურისტებთან კონსულტაციები გამართოს. ეს იყო სოფო ბერიძე, მან გვიანბო დაპირისპირებაზე ოცნების ყოფილ და მოქმედ წევრებს შორის. აზრთა სხვადასხვაობა ოპოზიციაშიც, გაერთიანების ძალა ერთობაშია წევრები საარჩევნო ნომერზე ვერ თანხმდებიან. რა ნომერი უნდა ჰქონდეს ბიულეტენზე გრიგოლ ვაშაძეს, პირველი თუ ნაციონალური მოძრაობის კარგად ნაცნობი ხუთიანი. ნატა მახულაძე განაგრძობს თემას. ნატა, 11 პარტია სულ გაერთიანებაში, რომელ იდეას უფრო მეტი მომხრე ყავს?
თანაბარდობა არის შემდეგი: 3-9 წინააღმდეგ ნაციონალური მოძრაობის წევრები, ასევე ბაჩუკი ქარდავას ეროვნული დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები და შოთა მალაშხის პარტიის წარმომადგენლები ითხოვენ, რომ გრიგოლ ვაშაძე საპრეზიდენტო არჩევნებზე წარმოდგენილი იყოს 5 ნომრით, რასაც არ ეთანხმებიან პოლიტიკური სუბიექტები, რომლებიც შედიან გაერთიანებაში. სულ არის 9 პოლიტიკური სუბიექტი, რომელიც ამის წინააღმდეგია და ისინი აცხადებენ, რომ გრიგოლ ვაშაძე უნდა წარმოდგენილი იყოს ამ არჩევნებზე პირველი ნომრით, ანუ ნიკა მაჭუტაძის პარტიის სახელმწიფო ხალხისთვის ნომრით. დავა იმ დონეზეც კი მივიდა, რომ ერთ-ერთი გამოკვეთილი სახე ამ არჩევნებზე ამ გაერთიანების თაკო ჩარკვიანი აცხადებდა, რომ შესაძლოა მას გაერთიანებაც კი დაეტოვებინათ, თუმცა მედიასთან თაკო ჩარკვიანი ამას არ ადასტურებს და აცხადებს, რომ მისი ფავორიტი მაინც პირველი ნომერია. ჩვენ პარტიებს არ ვაძლევთ ხმას. ძალიან კარგი თუ პირველი ნომერი იქნება. ძლივს შეკოწიწებულ რაღაცებს ვხედავდა. იმათ როგორ გავეჩხირები და ყელზე როგორ დავადგები. ძლივს რაღაცა საქართველოს ცოტა გაერთიანებას უჩანს პირი. გონია რომ შეჯერდება პირველ ნომერზე, ეს კიდევ უკეთეს იქნება ბატონი გრიგოლისთვის და იმ ხალხისთვის, ვისაც რაღაც პატია შიშები ქონდა. ბატონი გრიგოლ ვაშაძე არ არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. არც რომელიმე კონკრეტული პარტიის კანდიდატი. ის არის აი ამ გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი. სამოქალაქო მოძრაობა ძალაერთობაშია კანდიდატი და აქ ამ შემთხვევაში უნდა იქნებოდეს არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის პოლიტიკური იდენტობა. ან რომელიმე სოციალური ჯგუფის სოციალური იდენტობა. არამედ გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატის იდენტობა. ერთი ძალიან მომხიბვლელია, მიმზიდველია, მაგრამ 5 თავისი გარკვეული დატვირთვა აქვს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სარეკლამო დრო და ის ტექნიკური დივიდენდები, რომელიც მოყვება ნომერს. პოლიცაბჭო შეიკრიბება სამოქალაქო მოძრაობა ძალაერთობაშია და რაღაც ანწუჩი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ძალიან მარტივად გამოჩნდება. რა რესურსი აქვს და დივიდენდი სხვა ნომერს და რა რესურსი და დივიდენდი აქვს 5 ნომერს. ჩვენ 5 ნომერს რომელიმე პარტიის ნომრად არ აღვიქვამთ. აღვიქვამთ როგორც რესურსს. დავთ, იმიტომ რომ ადამიანები არიან, ყველას თავისი მოსაზრება აქვს და ყველას თავისი წარმოდგენა აქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით. მე კი აბსოლუტურად ცივი გონებით განსაზღვრებ ხოლმე ამ ყველაფერს და ამ ცივი გონებით რაც იქნება სწორედ იმ გადაწყვეტილებას მივიღებ. მე საერთოდ პრობლემას ვერ ვხედავ. ზოგადად ბიულეტენში როგორ გადანაწილდება ნუმერაცია, ეს განისაზღვრება ახალი კანონმდებლობით, რომელიც საქართველოს საკანონმდებლო ორგანომ დაახლოებით 2 კვირის წინ დაამტკიცა და პოლიტიკურ პარტიებს თავისუფალი არჩევანი აქვთ ნუმერაციასთან დაკავშირებით. იქნება თუ არა ახალ ბიულეტენში ნომერი 41, ამაზე პასუხის გაცემა მმართველ-გუნდს ამ ეტაპზე უჭირს. ჩვენი გადაწყვეტილება, რომელიც საბოლოოდ იქნება მიღებული, აი ამის შემდეგ ამ გადაწყვეტილების გაგრძელება იქნება ყველა წესი და პროცედურა, რომლის დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია მართალი პარტიის მხრიდან. მარკეტინგული თვალსაზრისით სწორი აბსოლუტურად, რომ რა ნომრითაც გამოდის პარტია არჩევნებს საპარლამენტო, იგივე ნომრით გამოვიდეს თვითმმართველობაზე საპრეზიდენტოზე. ეხლა მე არ მგონია, რომ თქვა პარტიის ნომერი ვინმე წაიღოს. ყოველ შემთხვევაში ესე არ იქნება, თუ ის არ იქნება იმ პარტიის წარმომადგენელი. ამიტომ იცით რა არის საერთოდ რო იცოდეთ, ნომერი არ განსაზღვრავს ადამიანის წარმატებას. რა მარკეტინგული გათვლა ექნება მმართველ-გუნდს თუ ოპოზიციას, ეს გაირკვევა მას შემდეგ, რაც საქართველოს პრეზიდენტის საარჩევნო თარიღს დაასახელებს. ნატა მახულაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ეკაბესელია მოქმედ და მომავალ პრეზიდენტებს მოუწოდებს ხარჯები მაქსიმალურად გამჭვირვალე გახადონ. იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის თქმით, მნიშვნელოვანია როგორ ხარჯავს პრეზიდენტი ბიუჯეტის თანხას. ბესელია მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ წარდგენილ ბრალს იხსენებს, რომელიც სწორედ თანხის გაფლანგვას ეხება და მოქმედ პრეზიდენტსაც აკრიტიკებს. ძალიან მნიშვნელოვანი მიმაჩნია ის, რომ პრეზიდენტის საქმიანობა იყოს გამჭვირვალე. ჩვენ ახალი კონსტიტუციური ცვლილებებით უკვე უფლებამოსილება მას შეუნარჩუნეთ და ის მანდატი რაც აქვს, მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ ხარჯავს პრეზიდენტი ბიუჯეტის თანხებს. ყოფილ პრეზიდენტს აქვს ბრალი წარდგენილი დაახლოებით 8 მილიონი თუ მეტი, 8 მილიონზე მეტი სახელმწიფო ბიუჯეტის თანხების უკანონო გაფლანგვაზე. მოქმედმა პრეზიდენტმაც მაქსიმალურად გამჭვირვალე გახადოს ხარჯებიც და მომავალმა პრეზიდენტმაც მაქსიმალურად გამჭვირვალე უნდა გახადოს ხარჯები. რაც შეეხება ბატონ მარგველაშვილს, რა თქმა უნდა, დეტალურად და საჯაროდ უნდა იყოს წარმოდგენილი ყველა ხარჯი, რაც ბიუჯეტიდან არის გაკუთვნილი. ეს კულტურა უნდა იყოს ჩვენ ქვეყანაში დამკვიდრებული, რომ საჯარო იყოს ეს ინფორმაცია.
მიმდინარე თემებზე საუბარს განვაგრძობთ უმრავლესობის წევრთან დავით მათიკაშვილთან ერთად. ის გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იმ ისტორიული გადაწყვეტილებით, რაც ცოტა ხნის წინ მიიღო საკონსტიტუციო სასამართლომ. მარიხუანის მოხმარება არის სრულად დეკრიმინალიზებული. ხომ არ დაძრავს ეს პროცესებს პარლამენტშიც და იმ ცვლილებებს, რომლის შეყოვნების გამოც არაერთი ქუჩის აქცია მიიღო ქართულმა ოცნებამ. თამარ, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დავიწყოთ ამ თემით. დიახ, ესეთი გადაწყვეტილება იქნა საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული და ეს არის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომლის შესრულების ვალდებულებაც ჩვენ ყველას გაგვაჩნია, თუმცა მეორე მხრივ მინდა თამარ დაგანახოთ პროცესი, როდესაც თლიანად მთელ ნარკოპოლიტიკაზე ხდება ძალიან ინტენსიური მუშაობა და აუცილებლად იქნება ის შედეგი, რომელსაც ჩვენ ყველა ველით ამ პროცესისგან, რომ იქნება ძალიან პრაგმატული, შორს გათვლილი, ჯანმრთელობაზე, პრევენციაზე და მოვლაზე ორიენტირებული ნარკოპოლიტიკა. ცხადია, ამ გადაწყვეტილებას ნარკოპოლიტიკის განსაზღვრაზე ექნება ზეგავლენა, იმიტომ რომ გადაწყვეტილება არის გადაწყვეტილება, რომელსაც უნდა შეუსაბამოს შემდგომ უკვე პარლამენტმა არსებული საკანონმდებლო სივრცე, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ერთი, ანუ ეს არ არის ყველაფერი, აქ არის ძალიან დიდი სივრცე იმისთვის, რომ ნარკოპოლიტიკა ჩვენი ძალიან ისეთი აქტიური მუშაობის ფონზე შეიქმნას ისეთი, როგორიც ჩვენი საზოგადოების საჭიროებისთვის არის გათვალისწინებული. რაც შეეხება კატალიზატორი ეს გახდება თუ არა საპარლამენტო პროცესის კატალიზატორი? ნახეთ, საპარლამენტო პროცესი არის საკმაოდ ინტენსიურ ფაზაში. მე მესმის, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და საზოგადოება მალე დროულად ითხოვს ამ გადაწყვეტილებების მიღებას, მაგრამ ამ ინტენსიურ ფაზაში შესულ პროცესს ცხადია სასამართლო გადაწყვეტილება ამ პროცესზე იქონიებს ზეგავლენას მხოლოდ მარიხუანის ნაწილში, ის სხვა დანარჩენ საკითხებზე, რომელზედაც ჩვენ აქტუალურად ვსჯელობთ და ვიღებთ გადაწყვეტილებებს, ჯერ გუნდის შიგნით სხვადასხვა ჯგუფებთან კონსულტაციების ფონზე, ხოლო შემდგომ უკვე ეს ყველაფერი იქნება ხორცშესხმული იმ ძალიან მნიშვნელოვან საკანონმდებლო სივრცეში, რომელიც ნარკოპოლიტიკას დაარეგულირებს. დიახ, ამ გადაწყვეტილებას მარიხუანის ნაწილში იქნება გავლენა, მაგრამ დანარჩენ ნაწილში იქნება ის ძირითადი ხაზი გაგრძელებული, რისკენაც თამარ ჩვენ მივდივართ. გასაგებია, ვისაუბროთ საპრეზიდენტო არჩევნებზე. ხომ არ შეგიძლიათ დაახლოებით გითხრათ ვადა, როდის გვეცოდინება მმართველი გუნდის საბოლოო გადაწყვეტილების შესახებ და პირადად თქვენი პოზიცია როგორია, დამოუკიდებელ კანდიდატს ემხრობთ თუ არა? როგორც მოგეხსენებათ, მედის აქტიური კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით და მსჯელობა არის კონკრეტული მოსაზრება იმის თაობაზე, რომ შესაძლებელია არ იყოს ამ ეტაპისთვის ქართული ოცნებისთვის საერთოდ მისაღები თავისი კანდიდატის ასე ვთქვათ არსებობა ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში, რადგანაც მოგეხსენებათ აბსოლუტურად ყველა აღმასრულებელი ხელისუფლების და საკანონმდებლო ხელისუფლების მმართველი რგოლი მთლიანად ქართული ოცნების ანუ ხელშია და შესაბამისად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დემოკრატიის განვითარებისთვის, ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ საკონსტიტუციო ჩანაწერიების მიზნებისათვის, რომ იყოს არაპარტიული, ასე ვთქვათ, იყოს აუცილებელი არა მმართველ ძალასთან ასოცირებული კანდიდატი იყოს ქვეყნის პრეზიდენტი, რადგანაც ქვეყნის პრეზიდენტმა უნდა ბალანსის როლი ითამაშოს ამ კუთხით, ისე რომ ამ კუთხით მიდის მსჯელობა, მაგრამ ამაზე მთავარი ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნებზე საუბრობ და ჯერ კიდევ არ არის თარიღი თამარ დასახელებული, ამ მხრივ ცოტა არ იყოს და გაკვირვებას იწევს პრეზიდენტის თუმცა დავაზუსტებთ, ანუ თქვენ გსურთ პოსტი დაუთმოთ დამოუკიდებელ კანდიდატს თუ მხარი დაუჭიროთ თქვენთვის კომფორტულ კანდიდატს. ამ ორი ფორმულირებიდან რომელი არის საუბარი? მოგახსენებთ, სწორი ფორმულირებიდან არის ის, რომ საქართველოს უნდა ყავდეს ისეთი პრეზიდენტი, ამ შემთხვევაში ჩვენ ასე ვფიქრობთ, კონსტიტუციის მიზნებიდან გამომდინარე და ეს იქნება კარგი, ნამდვილად, რომელიც არ იქნება, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სიმძიმით დატვირთული, იმ სიმძიმით, რომელიც მმართველი ძალიდან გამომდინარეობს. მე ამას ძალიან პოზიტიურად ვამბობ, იმიტომ რომ ეს არის არა სიმძიმე, არამედ პოლიტიკური კუთვნილება და ჩვენ ამ შემთხვევაში იმ კონსტიტუციის რედაქციას
პრეზიდენტესთან მიმართებაშიც კი, რომელიც მივიღეთ და რომელიც სწორედ ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციის მიზადების შემდგომ ამოქმედდება, დიახ, ჩვენ ისეთი პრეზიდენტი უნდა ყავდეს, რომელიც ითამაშებს არბიტრის როლს სამ ხელისუფლების სამ შტოს შორის. აი სწორედ ამ გარემოებებიდან გამომდინარე არის ასეთი მოსაზრება, რომ ქართულ მოცემამ არ იყოლიოს თავის კანდიდატი. თუმცა ეს არ არის საბოლოო გადაწყვეტილება თამარ. ამ საკითხებზე მსჯელობა მიმდინარეობს აქტიურად და ვართ ისევ და ისევ ვიმეორებ დამოკიდებული იმაზე, თუ როდის დაასახელებს პრეზიდენტი თარიღს და შესაბამისად ეს პროცესებიც ალბათ დამერწმუნებით ზოგადად დაჩქარდება, იმიტომ რომ ჩვენ გვეცოდინება კონკრეტული თარიღი საპრეზიდენტო, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის მიერ თარიღთან დაკავშირებით კონსულტაცია ხომ არ ყოფილა მათი მხრიდან თქვენთან? თქვენ გახსოვთ რომ საპარლამენტო არჩევნებზე რამის 1-6 თვით ადრე დაასახელა პრეზიდენტმა თარიღი და ეს ამ საკითხმა რა გავლენა იქონია საარჩევნო პროცესზე თქვენ კარგად გახსოვთ რომ ამ ფაქტურად ძალიან გააძვირა წინა საარჩევნო გარემო თუმცა ამისი არგუმენტაცია პრეზიდენტის მხრიდან იყო ის რომ იცით უნდა დიდი დრო გქონდეთ პარტიებს იმისთვის რომ კარგად მოემზადონ არჩევნებისთვის მაგრამ როდესაც საკითხი ეხება საპრეზიდენტო არჩევნებს რატომღაც ამ ხრივ არ ხდება დროული გადაწყვეტილების მიღება მე მოუწოდე პრეზიდენტს დროულად მიიღოს გადაწყვეტილება იმისთვის რომ კონკრეტულმა პარტიებმა ქვეყანამ პირველ რიგში და თანამეგობრებმა ჩვენმა მეგობრებმა ევროპიდან და ამერიკიდან დროულად გაიგონ როდის იქნება საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნები გასაგებია მინდა ისევ დაუბრუნდეთ კონკრეტულ კანდიდატებს დღეს მაგალითად ეკაბესელიამ თქვა რომ სურს პრეზიდენტი იყოს დამოუკიდებელი და იყოს ქალი როდის იტყვით რომ ხარს უჭერთ სალომე ზურაბიშვილს თქვენ თუ გადახედავთ ჩვენს უახლეს ისტორიას პრეზიდენტი ქალი ჩვენ არ ყოლია, მხოლოდ მოვალეობას ასრულებდა თუ სწორედ მახსოვს მაშინდელი პარლამენტის თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძე, ისიც ძალიან მოკლევადით და ნუ როგორ ასრულებდა ხა მე ხარისზე არ ვისაუბრებ, ჩვენ ფაქტებს ვიხსენებთ უბრალოდ. ახალი კონსტიტუციიდან გამომდინარე ესეც სავსებით მისაღებია და შესაძლებელია ამ კუთხით იყოს ძალიან ისეთი სწორი და კარგი გადაწყვეტილება თუ კი ჩვენ ამ კუთხით ასე ვთქვათ არ შევიზღუდებით გენდერით და დიახ ქალი პრეზიდენტი ეყოლება საქართველოს ეს ყველაფერი არის ჯერ კიდე გადასაწყვეტი ეს არის ჩემი აზრით პირადად ჩემი აზრით არის საკმაოდ დადებითი ინიციატივა თუმცა ამ ინიციატივის გარშემოც და მთლიანად იმისა თუ ქართულ ოცნებას რა პოზიცია ექნება საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ეყოლება თავის კანდიდატი თუ არ ეყოლება თავისი კანდიდატი ამ ყველაფერზე საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ არ არის მიღებული როგორც კი ამაზე იქნება მსჯელობა ეს მსჯელობა როგორც კი დასრულდება რა თქმა უნდა საზოგადოებას პირველ რიგში ეწოდება თუმცა სალომე ზურაბიშვილი აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს რომელიც თქვენ ჩამომითვალეთ გადაცემის დასაწყისში თქვენთვის ის არის მისაღები კანდიდატი ამ პოსტზე ხაბატო სალომეზე მე ერთადერთი დადებითი შემელია ვისაუბრო ამ კუთხით ამ თვალსაზრისით ის მათ შორის შესაძლებელია იყოს ძალიან კარგი კანდიდატი თუმცა ეს არ არის კიდევ ერთხელ გეუბნებით ამ საკითხზე ასეთი მსჯელობა კონკრეტულად ერთ პიროვნებასთან დაკავშირებით არ მიდის არის განხილვა საკითხის ჯერერთი საერთოდ არის საუბარი იმაზე ქართული ოცნება მიიღებს თუ არა ანუ ეყოლება თუ არა თავისი კანდიდატი მეორეა მხარს მის დაუჭერს შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიმეორებ საზოგადოება რო არ შევიყვანოთ შეცდომაში ამ მსჯელობის გადაწყვეტილება იქნება მიღებული აუცილებლად ეცნობება ის საზოგადოებას თუმცა რაც ბრძანეთ ის რომ კანდიდატი უნდა იყოს დამოუკიდებელი თუნდაც კონსტიტუციური ჩანაწერებიდან გამომდინარე და სავსებით შესაძლებელია რომ ეს იყოს ქალი ამ კუთხით ეს მე მხოლოდ დადებითი შემელია ეს ტენდენცია შეგვაფასო რა ნომერი უნდა გქონდეს კანდიდატს თუ მას ექნება ქართული ოცნების მხარდაჭერა თუმცა ის იქნება დამოუკიდებელი ანუ როგორ ფიქრობთ 51 ნომრით უნდა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა რამე სხვა ნომრით თუ როგორ უნდა მოგვარდეს ეს ერთგვარი კაზუსი არა დამოუკიდებელი კანდიდატი იქნება და აქ ნომერთან მიმართებაში მე მგონი ამ დონეზე ამ ეტაპზე საერთოდ არ არის აქ საუბარი ექნება ეს ყველაფერი პროცედურა დარეგულირდება თანახმად მოქმედი საარჩევნო კანონმდებლობისა და თანახმად შეთანხმებისა თუ ასეთი რამ იარსებებს, მაგრამ ეს ყველაფერი იქნება იყოს გამომდინარე კანონმდებლობიდან, მას ვერ დავარკვევთ, შესაბამისად გადაწყვეტილებები პირველ რიგში ქართული ოცნების კანდიდატთან მიმართებაში მიიღება, თუ კი ქართული ოცნებას არ ეყოლება თავისი კანდიდატი, შემდგომ უკვე არის საუბარი იმაზე, იმას დაუჭერს ის მხარს თუ არ დაუჭერს. ამ კუთხით მე კიდევ ერთხელ ხას უსმევ, რომ ეს ინიციატივა კონკრეტული მინიშნებების გაკეთება.
კი ბატონო, ის ინიციატივა, რომელიც არის დამოუკიდებელ კანდიდატთან დაკავშირებით და ის რომ კანდიდატი არ უნდა იყოს გენდერით შეზღუდული, ამას მე აბსოლუტურად ვეთანხმებ. მინდა გკითხოთ შიდა პარტიულ დაპირისპირებაზე უკვე ყოფილ თანაგუნდელთან დავით ჭიჭინაძესთან მან დღეს არ გამორიცხა რომ მასთან დაპირისპირება პოლიტიკური ველიდან შეიძლება უკვე სამართლებრივ ჭრილში გადავიდეს რა იქნება შემხვედრი ნაბიჯი პარტიის მე რამდენადაც ვიცი მას გასაჩივრების უფლებით ჯერჯერობით პოლიცსაბჭოში ამ გადაწყვეტილების არ უსარგებლია ესე ვიცი მე იურიდიული სამსახურიდან პარტიის სხვას მე ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ გეტყვით ეს არის სამჯერ თუ კი ის გადაწყვეტს ამ ნაბიჯის გადადგმას და საჩივრის შეტანას ხადია იქნება იმ პროცედურით განხილული ის საჩივერი რომელიც არსებობს ქართული ოცნების პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წესდებით და ყველა იმ დებულებით რომელიც მთლიანობაში ქმნის იმ პროცედურების ბაზას, რითაც იხილება ყველა ასეთ საკითხი. ასე რომ ესეც დროის საკითხია თამარ, ჩვენ უნდა დაველოდოთ, მიიღებს თავად დავით ჭიჭინაძე ასეთ გადაწყვეტილებას თუ არ მიიღებს. ქართული ოცნების წევრები, როდესაც საუბრობენ მისი გარიცხვის მიზეზებზე, ძირითადად აპელირებენ გამოხატვის ფორმებზე, რომ ის შეურაცხყოფას აყენებდა თანაგუნდელებს. რომ არა გამოხატვის ფორმა, შინაარსში, რამეში მაინც თუ ეთანხმებით დავით ჭიჭინაძეს და იმ პრობლემებში, რასაც ის ხშირად უსვამს ხაზს ჟურნალისტებთან საუბრისას. ფორმა იყო მხოლოდ პრობლემა, როდესაც ეს გადაწყვეტილება. მე ძალიან მიჭირს რამეში დავეთანხმო. მე მიჭირს დავით ჭიჭინაძეს რამეში დავეთანხმო. რთული იყო ზოგადად მასთან ურთიერთობა. ის მე ესეთი დაბეჭდილება შეიძლება უცხელად გეტყვით, რომ თითქოს მას ჰქონდა სურვილი, რომ მოხდარიყო ის რაც მოხდა. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში არსებობს წითელი ხაზები, არსებობს პარტიული დისციპლინა თამარ, არსებობს ეთიკური ნორმები, რომლის დარღვევის უფლება არავის არ აქვს აბსოლუტურად, მიუხედავად მისი სტატუსისა, თუ ბექგრაუნდისა, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ის ოქროს წესები, რომელიც პოლიტიკაში მოსულმა ნებისმიერმა ადამიანმა უნდა დაიცვას. და აქ უნდა ვიყოთ ჩვენ თანაზიარი ყველანი რომ ამ წესებით ვიმუშაოთ და ვიმოქმედოთ. ხა არაერთი განცხადება გაკეთებულა ამ თემაზე, თავადაც გაუკეთებია, ჩვენს კოლეგებსაც არაერთი უთქვამთ, ესე რომ ალბათ სათქმელი ბევრი აქ არაფერი არ არის. მე პირადად ასეთი შტაბეჭდილება მჩება, რომ მას თვითონ სურდა რომ ასეთი შედეგი დამდგარიყო, რომ ყველა ის ნაბიჯი, ყველა ის განცხადება რაც ის აკეთებდა, თითქოს აი სწორედ ამ მიზნით და ამ მიმართულებით იყო ასე ვთქვათ მიმართული მისი მხრიდან. ეხლა მე სხვას ვერაფერს ვერ მოგახსენებ. ბოლოს მინდა გკითხოთ თემაზე, რომელიც ოპოზიციის ბრალდებების საკმაოდ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემაა, გულისხმობ ბიძინა ივანიშვილს და ხეების გადატანას, რომელიც ოპოზიციის თქმით საბიუჯეტო ხარჯებით ხორციელდება. თქვენ ხშირად ამბობდით, რომ კომუნიკაცია იყო ნაკლები წინა მთავრობასთან, გიორგი კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით. ამ თემით ოდესმე თუ დაინტერესებულ ხართ, იხარჯება თუ არა ბიუჯეტის ფული? ეს არის საკითხი თამარ, რომელმაც გამოიწვია მთელი ოპოზიციური სპექტრის ისტერია და ერთ-ერთი ტელევიზიის მხრიდან ხდება იმ გვარად გაშუქება საკითხების, რომ მართლა მტკნარი სიცრუის პროპაგანდა და ტირაჟირება ხდება ჩვენი საზოგადოების ფსიქოლოგიაზე. ეს ნამდვილად ასე არ არის. შეგვიძლია ამ ყველაფერზე ვიმსჯელოთ, ჩვენ ძალიან დეტალურად დავიწყოთ იქიდან, რომ ამ მნიშვნელოვან პროექტში, რომელსაც დენდროლოგიური პარკი ქვია, ჯერ საერთოდ რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ეს არის ადგილი, ეს იქნება ადგილი, თამარ სადაც იქნება თავმოყრილი საქართველოში არსებული ალბათ ყველა ენდემური ჯიში, მცენარის, რომელიც ისე არის გაბნეული, რომ მხოლოდ მეცნიერებმა მათ უიციან, ისიც სრულად არა მათი არსებობის შესახებ. ეს როგორც დღეს თამარ ჩვენი შავი ზღვის სანაპირო ციცინათელას გარეშე, ამ ატრაქციონების გარეშე, ძალიან მნიშვნელოვანი პარკის გარეშე წარმოუდგენელია, ხო სულ რაღაც 10 წელია თუ 12 ზუსტად არ მახსოვს რაც გაიხსნა ეს პარკი. აი ზუსტად ასეთი წარმოუდგენელი იქნება ძალიან ცოტა ხანში ჩვენი სანაპირო იმ უნიკალური დენდროლოგიური პარკის გარეშე, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი საკუთარი თანხებით აკეთებს. საკუთარ ფულს ხარჯავს იმისთვის, რომ თუ კი გზა გაფუჭდა სადმე ამ ხის გადატანით ის გზა გაარემონტოს. 5.303 მილიონი ლარი დაიხარჯა გზების შეკეთებაზე და კიდევ უკეთესი ახალი გზების დაგებაზე, იმიტომ რომ სადაც გადის ეს ტრანსპორტი, იქ ახალი გზაციგება. ეს ფული დარჩა ჩვენ საზოგადოებაში. ამაზე ბატონმა ბიძინამ ძალიან დამაჯერებელი და სწორი პირდაპირი პასუხები გაცა ყველას, მაგრამ აი მე გეუბნებით თქვენ, როგორც წარმოუდგენელია დღეს ციცინათელას გარეშე ჩვენი შავი ზღვის პირეთ ისეთივე წარმოუდგენელი იქნება დენდროლოგიური პარკის გარეშე, ასევე ჩვენი ზღვის სანაპირო. მაგრამ თქვენ თავად თუ დაინტერესდით, ანუ თქვენ ამ ყველაფერს ამბობთ ბიძინა ივანიშვილის განცხადებებზე დაყრდნობით, თუ თქვათ პირადად დაინტერესდით და მთავრობისგან მიიღეთ უშუალო თავისთავად. ამას ვამბობთ ჩვენ
ჩვენთვის ეს იმდენად აჟიტირებული თემა გახდა თამარ, იმდენად ოპოზიციურმა სპექტრმა არის სიმართლე, რომელიც ტყუილს გავს, მაგრამ არის კიდე მტკნარი ტყუილი, რომელსაც არავითარი გამართლება შიგთავსი, ანუ არქიტექტურა არ გააჩნია. სწორედ ასეთ ტყუილებს ხადაგებენ, თამარ, ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ დავინტერესდით აბსოლუტურად ყველაფრით. ეს არის ერთი კონკრეტული პიროვნების მიერ საკუთარი სახსრებით, საკუთარი თანხებით გაღებული უდიდესი შრომა, რომელიც ისევე როგორც არაერთი რამ, მაგალითად ლექსი არენა, მაგალითად ისევ ჩემს მიერ მოყვანილი ციცინათელას არაჩვეულებრივი ატრაქციონების პარკი დარჩა ჩვენს საზოგადოებას, მან ააშენა, მან გააკეთა და ჩვენს სახელმწიფოს გადასცა. აი სწორედ ანალოგიურ საკეთებს ის დენდროლოგიურ პარკთან დაკავშირებით. მე რაღაცა შეგახსენებ, თამარ, აი რაღაც მახსენდება ისტორიიდან, როდესაც პარიზში ეიფელის კოშკი იდგმებოდა, ძალიან დიდი ემოცია გამოიწვია ამ ყველაფერმა. მე თუ სწორედ მახსოვს, ვიქტორ ჰიუგოც კი იყო ამ თემაში ჩართული, ამბობდნენ რომ ეს არის რკინის მონსტრი, ის დაამახინჯებს პარიზს, ეს იქნება საშინელება. დღეს თქვენ წარმოგიდგენიათ პარიზი ეიფელის კოშკის გარეშე ამ წარმოუდგენელი იქნება. აი ესეთივე წარმოუდგენელი იქნება როგორც დენდროლოგიური პარკის გარეშე, ასევე პანორამა თბილისის გარეშე თბილისი. ასეთივე წარმოუდგენელი იქნება, იმიტომ რომ ეს ორივე არის ისეთი უნიკალური პროექტი, რომელიც კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე გადაიტანს იმას, რისკენაც ჩვენ მივუწვით. ეს არის ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა და თვითონ ჩვენი მოქალაქის კვლავ საბიუჯეტო ხარჯებზე დღეს ეკაბესელია საუბრობდა ბიუჯეტის თანხის ხარჯვაზე, გულისხმობს საპრეზიდენტო ადმინისტრაციას და ქონდა ერთგვარი რეკომენდაციაც მომავალი პრეზიდენტის მიმართ, რომ ეს თანხები იყოს გამჭვირვალე. არის ეს თემა ისევ აქტუალური მართველი გუნდისთვის, გიორგი მარგოლაშვილის უფლებამოსილება იწურება პრინციპში. რა თქმა უნდა იყოს ყველა ხარჯი თამარ გამჭვირვალე. მით უმეტეს იმ სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის, რომელსაც სახელმწიფო მეთაური პრიესად. რა თქმა უნდა ყველა კაპიკი მის მიერ გახარჯული უნდა იყოს გამჭვირვალე და ეს როგორც ყოფილ ასევე მოქმედს, მე ამაში ვეთანხმები ჩვენს კოლეგებს, ასევე მომავალ პრეზიდენტებს ეხება. როდესაც საუბარი არის თუნდაც ყოფილი პრეზიდენტის 9 მილიონ ლარიან, თქვენ გახსოვთ ეს კოსტუმების თემა ჩეკერილი საქმე რომ იყო, როგორც ამას თვითონ მარგოლაშვილი მოიხსენიებდა და როგორც ცდილობდა ის და ცდილობს დღესაც, რომ ფაქტიურად არ აეხადოს დღის სინათლე არ ნახოს ამ ყველაფერმა, თუ რაში დაიხარჯა ის ძველი ხარჯები, სად გადაიხადა პრეზიდენტმა ამდენი ფული, სწორედ ანალოგიურ საკეთებს დღესაც, როდესაც ის არ ასაჯაროვებს მის მიერ გაღებულ ხარჯებს. რა თქმა უნდა იყოს საჯარო, პრეზიდენტი მარგოლაშვილი არის ვალდებული საკუთარი ერის წინაშე, საკუთარი ამომრჩევლის წინაშე, ჩვენ ის მოგწონს თუ არ მოგწონს, მე ხარ რო გითხრათ რომ ძალიან წყინს ის რომ მალე საპრეზიდენტო არჩევნები იქნებოდა ქვეყანას ახალი პრეზიდენტი ეყოლებაო მოგატყუებთ, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგია, მაგრამ სანამ არის პრეზიდენტი და მერე წინ სახელმწიფოს წინაშე, საკუთარი ერის წინაშე, მან აუცილებლად პასუხი უნდა აქვს, აუცილებლად გითხრას, სად წაიღო მან ის ფული, რომელიც დიახ ბიუჯეტიდან არის პრეზიდენტისთვის განკუთვნილი. ეს არის ისე ერთივე ნათელი, როგორც ის რომ ორჯერ 2-4-ია პრეზიდენტმა აუცილებლად უნდა გაასაჯაროს ყველა ხარჯი, ის უბრალოდ ვალდებულია რომ ეს გააკეთოს. გასაგებია, დიდი მადლობა უმრავლესობის წევრი დავით მათიკაშვილი საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ გამოშვებას. ინფრასტრუქტურის სამინისტროს არც ერთი პროექტი ბიძინა ივანიშვილის მიერ ხეების გადატანას არ უკავშირდება. უწყების საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე განმარტავს, რომ რეგიონებში გზების რეაბილიტაცია წინასწარ განსაზღვრული გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. საუბარია ბათუმი-თბილისის გვირაბის შემოსავლელ გზაზე, ასევე ქობულეთის სოფელ ზენითისა და ოჩხომურის გზების რეაბილიტაციაზე. არავითარი კავშირი განხორციელებულ პროექტებს არ აქვს ეგრეთ წოდებულ ხეების გადაზიდვის, ასე ვთქვათ, გადატანის ხელშეწყობის ფაქტთან. ეს გზა ამჟამადაც მშენებლობაშია, ანუ იგი არ დასრულებულა, შესაბამისად შეუძლებელია იქ რაიმე იქნას გადატანილი. ეს ერთი, მეორე. საუბარი არის 1 კილომეტრიან მონაკვეთზე, რომელიც არის შემოსაბრუნებელი გზა. გამორიცხულია მაღალი ტონაჟობის თვითამწეობის ავტოტრანსპორტის გადაადგილება იქ. ძალიან ბევრი ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა იმ გზებზე და იყო ძალიან ბევრი პრობლემა ინფრასტრუქტურის კუთხით, რის გამოც საჭირო გახდა იმ გზების რეაბილიტაცია. ბიძინა ივანიშვილის საკუთარი პირადი რესურსით, სხვათა შორის ძალიან დიდ ფულს ხარჯავს იმისთვის, რომ ინფრასტრუქტურის კუთხით მოწესრიგდეს ის გზები და დახარჯულია რამდენიმე მილიონი.
იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ მოსამართლეთა შესარჩევი კონკურსი გამოაცხადა. საბჭო მოსამართლეებს 43 ვაკანტურ ადგილს თავაზობს. საუბარია ღია კონკურსზე, რომელში მონაწილეობის უფლებაც აქვს ყველა მსურველს, ვინც შესაბამის კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. საბჭოს არამოსამართლე წევრებს კითხვის ნიშნები აქვთ ღია კონკურსთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ შერჩევის კრიტერიუმები უნდა დაიხვეწოს. პრობლემა გახლავთ ის, რომ დროულად არ ცხადება კონკურსები და დროულად არ ხდება შტატების შესავსება, რა თქმა უნდა, ეს აისახება საქმეთა გაჭიანურებაზე და ბუნებრივია საბოლოოდ გავლენას ახდენს სამართლად წარმოების პროცესის ვადებზე. არის სერიოზული პრობლემა, როდესაც მოხდება მოსამართლე შერჩევა დანიშვნა, რადგან გადაწყვეტილებები მიიღება კულუარულად. მაქვს ნდობა დაკარგული ამ პროცესისადმი, ამიტომ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ საბჭო მიმოქმედოს იმ კანონის ფარგლებში, რაც გვაქვს, თუმცა თუ ეს დაიხვეწება, ეს რა თქმა უნდა იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი. პროცედურები მარტო კონკურსი არ არის და შეფასების დეპარტამენტს თუნდაც და ადამიანური რესურსების დეპარტამენტსაც უწევს მუშაობა როგორც მიმდინარე შეფასებებზე, ეს არის 6 თვიანი შეფასებები, ასევე იყო შემოსული ძალიან ბევრი განცხადება უადოდ გადანიშნვასთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი საჭიროებს ძალიან ბევრ დროის და ადამიანურ რესურსს და ჩვენ ერთი წუთითაც არ შეგვიჩერებია მუშაობა ამ პერიოდის განმავლობაში. შესაბამისად, ესე ზედაპირულად შენიშვნის გაკეთება, რომ აქამდე რატო ანუ ასეთ შენიშვნებს მე არ ვიღებ. ევროპული საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნებისთვის მოძრავ ოფისს ქმნის და რეგიონებში ავტობუსებით ჩასვლას აპირებს. პარტიის ლიდერები საქართველოს მასშტაბით სპეციალური ავტობუსებით ივლიან და მოსახლეობასთან შეხვედრებს გამართავენ. პირველი ავტობუსი პარტიის ოფისიდან პრეზიდენტობის კანდიდატ დავით ბაქრაძესთან ერთად დღეს გურჯაანში გაემგზავრა. მოსახლეობისთვის ერთ-ერთი პრობლემაა, რომ არ შეუძლიათ საკუთარი გაჭირვების შესახებ ხმა მიეწვინონ ხელისუფლებას, არც ადგილობრივს, მით უმეტეს არც ცენტრალურს, არც პარლამენტს. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გვექნება პარტიის მოძრავი ოფისი. ამ მოძრავ ოფისში მუდმივად იქნებიან ჩვენი პარლამენტის წევრები, პერიოდულად ვიქნები მეც და ამოცანა იქნება ამ მოძრავი ოფისის მივიდეს თითოეულ ქუჩაზე, თითოეულ უბანში, თითოეულ სოფელში, მოისმინოს ადამიანების პრობლემები და გაჭირვება. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ნიკოლოზ გაგუამ საქსტატის გამოქვეყნებულ სტატისტიკაზე ისაუბრა, სადაც ბოლო 6 თვის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელია დაფიქსირებული. მინისტრის მოადგილის თქმით, მაჩვენებლები პოზიტიურად არის შეცვლილი, რაზეც დიდი წილი გაზრდილ ექსპორტს და ტურიზმის სექტორზე მოდის. გაგუას თქმით, მშენებლობის სექტორში ტემპი შენელებულია, ამის მიზეზი კი ახალი სტანდარტებია. შემცირებულია მთავრობის ვალიც, რაც ითვალისწინებს როგორც საგარეო, ისე საშინაო ვალს. 2018 წლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი არის მნიშვნელოვნად მაღალი გასული წლის მაჩვენებელთან შედარებით, რომელიც 5.5% იყო. კონტრიბუტორი ეკონომიკურ ზრდაში ეს არის ტურიზმის სექტორი, რომელიც მოგეხსენება ძალიან კარგი და დადებითი ტემპებით ვითარდება. მშენებლობის სექტორში შენელება პრინციპში შეესაბამება ჩვენ მოლოდინს, რომელიც გამომდინარეობს იმ ახალი რეგულაციების დაწესებიდან, რომელიც ესე ვთქვათ, წლის დასაწყისიდან მოხდა, რომელიც უკავშირდება ჩვენს ახალ პოლიტიკას, რომლის მიზანია მაღალი ევროპული და ეკოლოგიური, მათ შორის ეკოლოგიური სტანდარტების დაწესება აღნიშნულ სექტორში. ჩვენ გვაქვს მოლოდინი მაღალი ეკონომიკური ზრდები რამოდენიმე თვეში, ესე ვთქვათ, მშენებლობის სექტორშიც განახდება, ოღონ მაღალი ზრდები, უფრო მაღალი ეკოლოგიური და ევროპული სტანდარტებით. სკოლამდელი განათლების რეფორმასთან დაკავშირებით ეკაბესელია განათლების მინისტრს შეხვდა. რა შეიცვლება არა მხოლოდ სკოლამდელ, არამედ საშუალო და უმაღლეს განათლებაში ერთიან სტრატეგიას და კონცეფციას მიხელ ბატიაშვილი შემოდგომაზე წარადგენს. მანამდე ის დეტალების გასაჯაროებისგან თავს იკავებს. იგეგმება რეფორმები, რომელიც წარმოდგენილი იქნება შემოდგომაზე და რომელიც იქნება მართლაც მნიშვნელოვანი განათლების მიმართულების ყველა საფეხურზე, კონკრეტული ნაბიჯები და შედეგებით, რომელიც უნდა მოიტანოს დროში. დღეს განვიხილეთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც ეხება სკოლამდელი მიმართულებით გასატარებელ რეფორმას. და ჩვენი სამინისტრო ყოველდღიურ რეჟიმში სხვადასხვა სფეროს ექსპერტებთან, ასევე ძალიან მნიშვნელოვნად ითანაშრომლებს პარლამენტთან. სკოლამდელ დაწესებულებების რეფორმის ნაწილში, რომელიც მიიჩნევა ერთ-ერთ საუკეთესო მოდელად, არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ წამყვანი ევროპული ქვეყნებისთვის, ამოცანა არის, რომ რეფორმა სწრაფი ტემპით განხორციელდეს და გაგრძელდეს, ამიტომ მინისტრს სწორედ ამ რეფორმის ძირითად და ესე ვთქვათ კონკრეტულ დეტალებზეც მათ შორის
ვესაუბრე, იყო საინტერესო თანხმედრა იდეებში, იმიტომ რეფორმა დაიწყო. რეფორმა 2020 წლამდე უნდა დასრულდეს. პარლამენტში იურიდიულ საქმეთა კომიტეტის საპილოტე სასწავლო პროგრამის პრეზენტაცია გაიმართა. ეკაბესელიამ წარმოადგინა პროგრამა, რომელიც მისი კომიტეტის ინიციატივით აპარატის თანამშრომლებისთვის განხორციელდა. პროგრამა შედგებოდა 5 მოდულის და 3 სასწავლო ტრენინგისგან. ბათუმში ფიზიკური აღზრდისა და სპორტის შესახებ კანონის საჯარო განხილვა მიმდინარეობს. შეხვედრის ინიციატორი პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტია. ცვლილებები შეკრებილებს მიხეილ ყაველაშვილმა გააცნო და მოსაზრებები მათგანაც მოისმინა. განხილვები ყველა რეგიონში გაიმართება. გვინდა რომ მოვიცვათ ყველა რეგიონი, ყველა ის ადამიანი, ვინც ჩართულია, ვისაც ინტერესი აქვს სპორტთან დაკავშირებით, ვინც საჯარო სამსახურშია და ვინც მონაწილე არის უამრავი, ასე ვთქვათ, სპორტული კლუბები, მათთან ერთად განვიხილოთ მუხლობრივად, საკმაოდ საინტერესო განხილვები იყო წინა რეგიონებში, სადაც ვიყავით და საკმაოდ კარგი ჩართულობა არის. აქ არის საუბარი ძირითადად სპორტული ინფრასტრუქტურის სისტემის ჩამოყალიბებაზე და იმაზე, რომ ჩვენ აღარ მივიღოთ ისეთი პრეცედენტები, როგორც წინა წლებში იყო, ეს არის სპორტული ობიექტის დანგრევა, პროფილის შეცვლა, ფუნქციის შეცვლა. ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ძალიან მკაცრია კანონის დღევანდელი რედაქციით. შესაბამისად, არც ერთი სპორტული ობიექტი, თუ არ იქნება საპირწონე სპორტული ობიექტი აშენებული და ექსპლუატაციაში შესული, არ გასუხისდება. ეს არის ერთ-ერთი მკაფიო მესეჯი. ქრონიკა რეკლამის შემდეგ დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. თქვენ უყურებთ ქრონიკას 5-ზე. საფრანგეთის ქალაქ ბონში სროლის ხმა ისმოდა. გამოცემა პარიზიანის ინფორმაციით ადგილობრივი დროით დილის 4 საათსა და 20 წუთზე უცნობი შეიარაღებული პირები მანქანიდან გადმოვიდნენ და ცეცხლი გახსნეს. შედეგად 7 ადამიანი დაშავდა. ადგილობრივი პოლიცია ვარაუდობს, რომ თავდასხმის მიზეზი პირადი შურისძიება გახდა. სხვა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. უამინდობა კოლუმბიაში გადაუღებელმა სეზონურმა წვიმამ ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში მდინარეების ადიდება გამოიწვია, რის შედეგადაც ათობით დასახლებული რაიონი დაიტბორა. სტიქიის ზონიდან 1000-მდე ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. ინფორმაცია მსხვერპლის შესახებ არ გავრცელებულა. სტიქიას ებრძვიან ჩინეთშიც, იუნიანისა და სიჩუანის პროვინციებში რამდენიმე დასახლება დატბორილია. შეფერხებულია სატრანსპორტო მოძრაობა. დატბორილი რაიონებიდან 300-მდე ოჯახი გაიყვანეს. სამაშველო სამუშაოებში არმიის შენაერთებიც არიან ჩართულები. მალაიზიური თვითმფრინავის გაუჩინარების შესახებ ხელისუფლების გამოქვეყნებული ანგარიშით დაღუპულთა ოჯახები იმედგაცრუებულები დარჩნენ. მათი მტკიცებით ანგარიში ტრაგედიის შესახებ ამომწურავ ინფორმაციას არ შეიცავს. მთავარი გამომძიებლის კუქსუ ჩონის თქმით, თვითმფრინავი გაუჩინარების მომენტში მართვის კონტროლზე იმყოფებოდა, თუმცა რა მოხდა შემდეგ და რა გახდა კატასტროფის რეალური მიზეზი გამოძიებამ ამ დრომდე ვერ დაადგინა. სამგზავრო თვითმფრინავი, რომელშიც 229 ადამიანი იმყოფებოდა, რადარებიდან 2014 წლის 8 მარტს გაუჩინარდა. როგორც მოგვიანებით გაირკვა, ბოინგი ინდოეთის ოკეანეში ჩავარდა. ტერეზა მეის რეიტინგი დაეცა. სოციოლოგიური გამოკითხვა ამჯერად Sky News-მა ჩაატარა. გამოკითხვის შედეგებით ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის მოღვაწეობით უკმაყოფილ რესპონდენტთა 74%-ია. მის მუშაობას დამაკმაყოფილებლად მხოლოდ 24% მიიჩნევს. მარტში კი მეის რეიტინგი 41% შეადგენდა. რესპონდენტთა 78% უკმაყოფილოა იმ მოლაპარაკებითაც, რომელსაც მეის მთავრობა Brexit-თან დაკავშირებით ევროკავშირთან აწარმოებს. ყოფილი პრეზიდენტის რობერტ მუგაბეს გადადგომის შემდეგ ზიმბაბვეში არჩევნები დაიწყო. 2017 წლის ნოემბერში 94 წლის მუგაბემ სამხედრო ძალისხმევით და მმართველი პარტიის ზეწოლის შედეგად თანამდებობა დატოვა. მის მოვალეობას ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ემერსონ მნანანგვა ასრულებდა. საარჩევნო უბნები ადგილობრივი დროით დილის 7 საათზე გაიხსნა. ქვეყნის პრეზიდენტობა 23 ადამიანს სურს, თუმცა მთავარი კანდიდატები ემერსონ მნანანგვა და ოპოზიციონერთა ლიდერი ნელსონ შამისა არიან. საპრეზიდენტოსთან ერთად ზიმბაბვეში ადგილობრივი და საპარლამენტო არჩევნებიც ტარდებოდა.
კამბოჯაში კი საპარლამენტო არჩევნები მმართველმა პარტიამ პირწმინდად მოიგო. სახალხო პარტიამ პარლამენტის ქვედა პალატაში ყველა მანდატი მოიპოვა. ცენტრალურ საარჩევნო კომისიას საბოლოო შედეგები ჯერ არ გამოუქვეყნებია. წინასწარი შედეგებით მმართველი პარტია მომავალ საკანონმდებლო ორგანოში 125-ვე ადგილს დაიკავებს. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ხუნ სენი მანამდე აცხადებდა, რომ ქვეყანაში ოპოზიციის მოსვლა სამოქალაქო ომს გამოიწვევდა, რასაც ხელისუფლება არ დაუშვებდა. საფრანგეთში ქალებზე ფიზიკური ძალადობის შემთხვევებმა იმატა. პარიზში მომხდარი ინციდენტის შესახებ ერთ-ერთი დაზარალებული ქალი წერს და YouTube-ზე ინციდენტის ამსახველ ვიდეოსაც აქვეყნებს, რომელიც სათვალთვალო კამერამ გადაიღო. მერი ლეგერის თქმით, ახალგაზრდა მამაკაცმა მას სექსისტური შინაარსის სიტყვებით მიმართა, რაზეც უხეში პასუხი მიიღო. ამის შემდეგ მამაკაცმა მას ჯერ საფერფლე ესროლა, შემდეგ კი სახეში ჩაარტყა. ინციდენტი საზაფხულო კაფესთან ათობით ადამიანის თანდასწრებით მოხდა. დააკავა თუ არა მამაკაცი პოლიციამ ჯერჯერობით უცნობია. და კვლავ საქართველოს გიორგი მიქაძის პროექტ ვოისას ქართული პრეზენტაცია ბლექსი არენაზე 4 აგვისტოს შედგება. მისი მიზანია მსოფლიოს ქართული ხალხური ფოლკლორი თანამედროვე მუსიკალური მიმდინარეობებთან სინთეზში გააცნოს. კონცერტი ამერიკულ ჯგუფ All Star Band-ისა და ბასიანის მონაწილეობით გაიმართება. გიორგი მიქაძემ პროექტი უკვე წარადგინა ამერიკისა და ჩინეთის დიდ სცენებზე. კონცეპტუალური ჩანაფიქრი ელექტრონული მუსიკის, ჯაზის, ფანკის, ფიუჟენის, R&B-ის, ჰიპ-ჰოპის და პოპ მუსიკის სინთეზით შეიქმნა. ღონისძიება ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში იგეგმება და საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილეს ეძღვნება. მუსიკალურად ეს ძალიან თანამედროვე ჟანრებისგან შედგება, კერძოდ ელექტრონული მუსიკა, ჰიპ-ჰოპი, R&B, fusion, jazz, სხვადასხვა ჟანრები, თუმცა მოქცეულია შემდგომ ისევ ამ ერთ ქართულ მუსიკის ირგვლივარი ყველაფერი და ყველას ძალიან კარგ შოუს ვპირდებით. პროექტ ჩეკინ ჯორჯიასი განსაკუთრებით გვახარებს ის პროექტები, რომლებიც ქართული კულტურის მსოფლიოს წინაშე წარმოჩენას უწყობს ხელს. სწორედ ესეთი არის ქართველი კომპოზიტორისა და მუსიკოსის გიორგი მიქაძის პროექტი ვოისა, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენი ქართული ფოლკლორის და თანამედროვე მუსიკის ძალიან საინტერესო სინთეზი იქნება. მუსიკა არის იმდენად თანამედროვე და იმდენად საინტერესო და ორიგინალური, რომ ვფიქრობ, რომ მხატვრული მხარეც იქნება, ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ ავიდეთ აი იმ დახვეწილობის და იმ თანამედროვე რანგზე, როგორიც არის თავად ეს მუსიკა. ძალიან სასიხარულოა, რომ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო კონცერტის შესახებ უნდა ვისაუბროთ. 4 აგვისტოს ბლექსი არენას დიდ სცენაზე გაიმართება მართლაც მოხდება პრემიერა გიორგი მიქაძის კონცერტისა ვოისა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში, იმიტომ რომ ყველა დამსწრე საზოგადოებას და მელომანებს ძალიან საინტერესო კოლაბორაცია ელით წინ. ასეთი იყო ახალი ამბების ქრონიკა 5 საათისთვის. დღის სხვა სიახლეებს კი იმედი ნიუს ჯიზე წაიკითხავთ. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.